ჯანდაცვის სამინისტროს ინიციირებით ქვეყნის მასშტაბით C-ჰეპატიტის უფასო სკრინინგ პროგრამა მეორე წელი არ ხორციელდება. პროგრამის ფარგლებში ტელეკომპანია რიონის თანამშრომლებს უფასო გამოკვლევა ჩაუტარდათ. მოსახლეობა საშუალება ეძლევა ნებაყოფლობით გაიგოს, არის თუ არა C-ჰეპატიტის ვირუსით ინფიცირებული. უფასო აქციას ერთად დავამარცხოთ, C-ჰეპატიტის სხვადასხვა ორგანიზაციები უერთდებიან. ჩვენი მთავარი მიზანია, რომ მაქსიმალურად დროულად მოხდეს გამოვლენა მოსახლეობაში C-ჰეპატიტის დაავადებული ადამიანების, რათა დროულად მოხდეს მათი ჩართვა მკურნალობაში და მათი სრული განკურნება. ეს უნიკალური პროგრამაა, რომელიც დღეს ხორციელდება და დღეს მინდა ვთქვა, რომ აღვნიშნო, რომ ასევე ის პრეცედენტი, რომ ტელეკომპანია თავისი ინიციატივით ჩაერთო ამ აქციაში. ეს არის პირველი პრეცედენტი საქართველოში. მივესალმები, მე მადლობა მინდა გადაუხადო ტელეკომპანია რიონის ხელმძღვანელობას, თითოეულ თქვენს თანამშრომლებს ესეთი მხარდაჭერისათვის. ეს მართლაც სახელმწიფოებრივი აზროვნებაა ტელეკომპანიის მხრიდან და მოუწოდებ, რომ ყველას, ასევე სხვა ტელეკომპანიები, სხვა ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე აქტიურად ჩაერთოს სკრინინგ პროგრამაში. ძალიან მიხარია და მივესალმები იმ ფაქტს, რომ უკვეცა შესაძლებლობა უფასო სკრინინგ გაუკეთებია C-ჰეპატიტთან დაკავშირებით. პირადად მე აქამდე ამ მქონდა გაკეთებული, თუმცა მქონდა ძალიან ბევრი ინფორმაცია აი ამ დაავადებ შესახებ და მქონდა დიდი სურვილი და კარგია, რომ ტელევიზია ზოგადად აქტიური აღმოჩნდა ამ კუთხით და ჩაერთო უფასო სკრინინგის პროგრამაში.